მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ადისონის დაავადებაზე, თუ რა არის ადისონის დაავადება და როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მოგესალმებით თამარ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა ასევე თქვენ. Тамар, პირველ რიგში რომ ავხსნათ, რა არის ადისონის დაავადება? Ადისონის დაავადება ეს არის იგივე ჰიპოკორტიციზმი, რომლის დროსაც გამოხატულია თირკმელზე და ჯირკვლის ქერქის ჰორმონების დონის დაქვეითება, ანუ სეკრეციის შემცირება. ზოგადად ორი სიტყვით ვიტყვი, რა არის თირკმელზე და ჯირკვალი. თირკმელზე და ჯირკვალი ეს არის წყვილი ენდოკრინული ორგანო, შინაგანი სეკრეციის ჯირკვალი, რომელიც მდებარეობს თირკმლის ზედა ნაწილზე, მდებარეობს თირკმლის ზედა ნაწილზე და გამოყოფენ ჰორმონებს. თვითონ თირკმელზე და ჯირკვალი შედგება ორი ნივთიერებისგან, ტვინოვანი და ქერქოვანი შრისგან. ძირითადი ნაწილი კი თირკმელზე და ჯირკვლის უკავია ქერქოვან ნივთიერებას, სადაც გამოიყოფა ალდოსტერონი, გლუკოტროპული ჰორმონი და ანდროგენები, ხოლო ტვინოვან ნივთიერებაში გამოიყოფა ადრენალინი და ნორადრენალინი. ანუ ფუნქციურად ორივე ნაწილი, როგორც ქერქოვანი, ასევე ტვინოვანი ნაწილი, თირკმელზე და შრის არის ჰორმონულად აქტიური. ადისონის დაავადების დროს გვაქვს ქერქოვანი შრის ჰორმონების სეკრეციის დაქვეითება, ანუ ამ დაავადების დროს არის თვითონ ამ ჰორმონების, რომელიც ქერქოვან შრეში გამოიყოფა, დონის დაქვეითება. თავისთავად თვითონ ჰიპოკორტიციზმი კი შეიძლება იყოს როგორც პირველადი, ასევე მეორადი. პირველადი ჰიპოკორტიციზმის დროს თირკმელზე და ჯირკვლის ქერქის დაზიანება და არ ხდება საკმარისი რაოდენობით ჰორმონების გამოყოფა, ხოლო მეორადი ჰიპოკორტიციზმის დროს უკვე პრობლემა არის ცენტრალური ენდოკრინული ჯირკვლის მიერ, ადენოჰიპოფიზის მიერ, ადენოკორტიკოტროპული ჰორმონის სეკრეციის მიმართულებით. ანუ მეორადი ჰიპოკორტიციზმის შემთხვევაში არ არის საკმარისი რაოდენობით, არ ხდება საკმარისი რაოდენობით ადენოკორტიკოტროპული ჰორმონის გამოყოფა, რის შესაბამისადაც გვაქვს თირკმელზე და ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება. გასაგებია. აი, ძირითადი გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება გახდეს ადისონის დაავადების? ადისონის დაავადების იგივე ჰიპოკორტიციზმის მაპროვოცირებელი ფაქტორი ძირითადად არის ხოლმე აუტოიმუნური დაზიანება თირკმელზე და ჯირკვლების, ასევე ძალიან ხშირი მიზეზია ტუბერკულოზით თირკმელზე და ჯირკვლის დაზიანება, ინფექციები, ანთებითი დაავადებები. პირველადი ჰიპოკორტიციზმის გამომწვევი მიზეზები არის ეს ახლა, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ, ხოლო მეორადი ჰიპოკორტიციზმის გამომწვევი რისკ ფაქტორი, ეტიოლოგიური ფაქტორი, აქ უკვე არის პრობლემები თავის ტვინის მხრივ. ეს შეიძლება იყოს თავის ტვინის სიმსივნური დაავადებები, ან მეტასტაზებით დაზიანება, ჰიპოფიზის დაზიანება, ჰიპოფიზის სისხლის მიმოქცევის დარღვევა, შეიძლება იყოს ტრავმა თავის ტვინის და სხვადასხვა ინფექციები და თავის ტვინის ანთებითი დაავადებები. იმიტომ რომ მეორადი ჰიპოკორტიციზმის დროს გვაქვს უშუალოდ ადენოჰიპოფიზის მიერ ადენოკორტიკოტროპული ჰორმონის დონის შემცირება და შესაბამისად ეტიოლოგიური ფაქტორიც უკავშირდება სწორედ ადენოჰიპოფიზის დაზიანებას. პირველადი ჰიპოკორტიციზმის ეტიოლოგიაში კი მნიშვნელოვანია თვითონ თირკმელზე და ჯირკვლის ქერქის დაზიანება, რაც შეიძლება მოხდეს ან ტუბერკულოზით, ან რაღაცა ონკოლოგიური დაავადების მეტასტაზით, ინფექციით, ტუბერკულოზით და ასე შემდეგ. სიყოს გამომწვევი. აი, რამდენად ხშირია ეს დაავადება გავრცელებული ზოგადად ჩვენთან საქართველოში? ასე საბედნიეროდ არ არის ძალიან ხშირი, განსხვავებით სხვა ენდოკრინული დაავადებებისაგან, მაგალითად ჩიყვი, შაქრიანი დიაბეტი ვთქვათ, თუ ყოველდღიურად ხდება მინიმუმ რამდენიმე შემთხვევის ახალი დიაგნოსტიკა, თირკმელზე და ჯირკვლის დაავადებები შედარებით იშვიათია, საბედნიეროდ გაცილებით იშვიათად ხდება. დაახლოებით რომ ვთქვათ, საშუალოდ 1 მილიონ მოსახლეზე ალბათ პირველადი ჰიპოკორტიციზმის საშუალოდ 40-50 მაქსიმუმ 60 შემთხვევა რეგისტრირდება 1 მილიონ მოსახლეზე პირველადი ჰიპოკორტიციზმის, ხოლო მეორადი ჰიპოკორტიციზმის შემთხვევები კიდევ უფრო იშვიათია. გასაგებია. რა სიმპტომები და ჩივილები ახასიათებს, რა მიხვდეთ და როდის უნდა მიმართოთ ექიმს რა სიმპტომის გამოვლენისას, რომ
დროულად მოხდეს, ასე ვთქვათ, მიმართვა ექიმთან. ძალიან საინტერესო სიმპტომებით ხასიათდება ჰიპოკორტიციზმი. მნიშვნელოვანი ჩივილი, რასაც აღნიშნავენ ხოლმე პაციენტები, არის კანის ჰიპერპიგმენტაცია, ანუ კანის გამუქება. ძირითადად მუქდება კანის ხილული ნაწილები, ანუ რაც მზეზე ხშირად ხდება, ეს არის სახის ჰიპერპიგმენტაცია, ხელების, ყელის ჰიპერპიგმენტაცია. ასევე უკვე აღნიშნავენ შემდგომში სარძევე ჯირკვლის თვრილების ჰიპერპიგმენტაციას, აღინიშნება ხოლმე ხელის გულების ხაზების ჰიპერპიგმენტაციაც და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმპტომი გახლავთ ხილული ლორწოვანი გარსების გამუქება, ტუჩების, სასის, ლოყების, პირისხრუს ნაწილების გამუქება. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმპტომი ადისონის დაავადების, თუმცა არ გვხვდება ეს ყველა შემთხვევაში. არიან პაციენტები, რომელთაც ეს სიმპტომი არ ახასიათებთ. არის შემთხვევები, როცა დიფუზურადაც არის ჰიპერპიგმენტაცია, ანუ მთელ სხეულზე აღინიშნება ხოლმე კანის გამუქება. კანს ბრინჯაოსფერი შეხედულება აქვს ადისონის დაავადების დროს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ უჩივიან წონის დაკლებას. თუ პაციენტი არის ჭარბწონიანი, ამ შემთხვევაში წონის კლება შედარებით მეტია, შეიძლება 10 კილო, 15 კილო დაიკლოს პაციენტმა, ხოლო ნორმალური წონის პაციენტის შემთხვევაში წონის კლება 1 კილო, 2 კილო, შეიძლება 3 კილოგრამამდე დაიკლოს, რაც ერთ-ერთი კიდევ ერთი სიმპტომია ადისონის დაავადების. აღნიშნავენ საერთო სისუსტეს, დაღლილობას, მკვეთრად არის გამოხატული სისუსტე, დაღლილობის შეგრძნება, ისულება ფსიქოემოციური ფონი, აქვთ დეპრესიული განწყობა, მოთენთილები არიან, გაუარესებულია განწყობა და ძირითადად არ ინტერესდებიან გარემოში მიმდინარე პროცესებით. ცვლილებები აღინიშნება არტერიული წნევის მხრივაც, აღინიშნება არტერიული წნევის დაქვეითება, ანუ შემცირება წნევის. თუ არის პაციენტი ნორმალური წნევის მატარებელი, ამ შემთხვევაში გვაქვს წნევის დაქვეითება. თუ არის მაღალი წნევის მატარებელი, აქვთ შედარებით გაუმჯობესებული არტერიული წნევის ციფრები. შეიძლება იმ დონეზეც კი დაქვეითდეს წნევა, რომ გონება დაკარგოს, ანუ სინკოპეს ეპიზოდები შეიძლება აღინიშნებოდეს ადისონის დაავადების დროს. რისი მაპროვოცირებელიც ხშირ შემთხვევაში არის სტრესი. ყოველ სტრესულ გამღიზიანებელზე შეიძლება ადისონის დაავადებულ პაციენტს ჰქონდეს წნევის ვარდნის ეპიზოდი. ადისონის დაავადების კიდევ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჰიპოგლიკემიები, ანუ შაქრის დონის დაქვეითება. აღინიშნება დისპეფსიური მოვლენები კუჭ-ნაწლავის სისტემის მხრივ, გვაქვს პერიოდულად ყაბზობა ან ფაღარათი, ტკივილიები გასტრიუმის არეში, ანუ კუჭის არეში ტკივილი, გულის რევა, ღებინება და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი სიმპტომები, ძირითადად არის ჰიპერპიგმენტაცია, ჰიპოგლიკემია, წნევის დაქვეითება და წონის კლება, გუნება განწყობის შეცვლა. თქვენ ხ ჩამოთვალეთ რამდენიმე სიმპტომი და შეიძლება რომ ეს სიმპტომი ყველა ერთად ვლინდება, ეტაპობრივად ხდება გამოვლენა, რომ აი რას ასე ვთქვათ, ინდივიდუალურად ვლინდება. არ არის აუცილებელი რომ ყველა სიმპტომი გამოვლინდეს პაციენტს, შეიძლება მაგალითად ჰიპოგლიკემიებით გამოვლინდეს და საერთო სისუსტით. თვითონ პირველადი და მეორადი ჰიპოკორტიციზმიც გამოვლენის, ანუ სიმპტომური თვალსაზრისითაც განსხვავდება. პირველად ჰიპოკორტიციზმს, ადისონის დაავადებას ახასიათებს ეს ყველა სიმპტომი ხშირ შემთხვევაში. ხოლო მეორადი ჰიპოკორტიციზმის დროს ძირითადად გვაქვს ხოლმე ჰიპოგლიკემიის შეტევები, ანუ სისხლში შაქრის დონის დაქვეითების ეპიზოდები და გვაქვს ასევე სისუსტე, დაღლილობის შეგრძნება. მეორადი ჰიპოკორტიციზმისთვის ეს ორი მნიშვნელოვანი ჩივილი არის ძირითადად დამახასიათებელი და საერთოდ არ აღნიშნავენ ხოლმე ჰიპერპიგმენტაციას ან წნევის დაქვეითებას. ასევე პირველადი ჰიპოკორტიციზმის დროს დავამატებ, რომ აქვთ ხოლმე მარილიანი საკვების მოთხოვნილება, რაც არ აქვთ მეორადი ჰიპოკორტიციზმის მქონე პაციენტებს. იმიტომ რომ პირველადი ჰიპოკორტიციზმის შემთხვევაში ორგანიზმიდან ხდება ნატრიუმის კარგვა და შესაბამისად პაციენტს აქვს მოთხოვნილება სუფრის მარილის მიღების, მოგეხსენებათ, შეიცავს ნატრიუმს და აქვთ მარილიანი საკვების მიღების მოთხოვნილება. გასაგებია. მადლობა თამარ საინტერესო პასუხისთვის. აი თავი ხა რაც არის ზოგადად დიაგნოსტიკა ექიმთან მისვლა ძალიან ბევრ პაციენტს ეშინიღამ და როგორ ხდება დიაგნოსტიკა ამ დაავადების და რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს აი დაგვიანებულმა მიმართვამ ექიმთან, აი გართულება რა შეიძლება იყოს? დიაგნოსტიკა იმყარება
პაციენტის გასინჯვას, ანამნეზურ მონაცემებს, ანუ პირველ რიგში მიზან მიმართულად უნდა მოხდეს შესაბამისი კვლევების ჩატარება, ანუ პაციენტის გასინჯვის საფუძველზე ანალიზების გაკეთება. კეთდება, რა თქმა უნდა, თირკმელსა და ჯირკვლის ჰორმონები, ელექტროლიტები, ვაფასებთ, როგორია რენინი, ალდოსტერონი, კორტიზოლი, კალიუმი, ნატრიუმი, ანუ ზოგადი სისხლის ანალიზები, ეს არის ყველა სისხლის ანალიზი, რომელიც კეთდება ვენური სისხლიდან დილის საათებში და უკვე შემდგომში გვაქვს სურათი, როგორ მუშაობს თირკმელსა და ჯირკვალი, როგორ ხდება მისი ჰორმონების და როგორია ელექტროლიტური ბალანსი ორგანიზმში. თუმცა პირველ რიგში მაინც გასინჯვა ობიექტურად მონაცემების შეფასება, ანამნეზის გამოკითხვა, თუნდაც პირველადი და მეორადი ჰიპოკორტიციზმის დიაგნოსტიკა საჭიროებს, რომ გამოიკითხოს პაციენტი, ხომ არა აქვს თავის ტვინის რაიმე ტრავმა მიღებული, დაზიანება, გადატანილი დაავადებები. პაციენტის გამოკითხვით მივდივართ ანალიზების ჩატარებამდე და ანალიზების საფუძველზე ვადგენთ დიაგნოზს. ეს კი, გართულებებზეც რომ გკითხეთ, აი დაგვიანებული მკურნალობა, რა გართულება შეიძლება მეგვიყვანოს? ხოლმე დროული მკურნალობის დაწყება, იმიტომ რომ საკმაოდ შემაწუხებელი ჩივილებით ხასიათდება დაავადება, შეიძლება ადისონური კრიზი განვითარდეს, ანუ მწვავე პრობლემა არის ეს და საჭიროა ასეთ შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში იზოტონური ხსნარის გადასხმა, არის რომ გლუკოზასაც ვასხამთ 20%-იან გლუკოზას და პლუს მედიკამენტური მკურნალობა თავიდან თუ არის კრიზი, ანუ მწვავე სიტუაციის დროს ინტრავენური, ანუ ვენაში ან კუნთში მედიკამენტის გაკეთება და შემდგომ პაციენტი რჩება უკვე ტაბლეტების მიღებაზე. ეს ასე ვთქვათ, კრიზის დროს გართულებით და ზოგადად როგორ ხდება მკურნალობა, რა მეთოდებით და საჭიროებს თუ არა მედიკამენტის გარდა ვთქვათ ქირურგიული ჩარევა და მარემ რომ აღნიშნოთ, არის თუ არა განკურნებადი საბოლოოდ ეს დაავადება, ეს უნდა ამატოთ. ეს დაავადება საჭიროებს მედიკამენტოზურ მკურნალობას, ანუ პაციენტს ესაჭიროება მედიკამენტის მიღება ხანგრძლივად. როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ადისონის დაავადება, ჰიპოკორტიციზმი, ეს არის მექანიზმი, რომ ვთქვათ, ორი სიტყვით გავიმეოროთ, ეს არის თირკმელს და ჯირკვლის მიერ ქერქის ჰორმონების შემცირებული სეკრეცია, ანუ დაქვეითებული გამოყოფა. შესაბამისად, ამ დაავადების მკურნალობა გულისხმობს სწორედ ამ ჰორმონების დეფიციტის, ანუ უკმარისობის შევსებას და მკურნალობაც არის მედიკამენტური, ინიშნება გლუკოკორტიკოიდებით ჩანაცვლებითი თერაპია, პაციენტს ჭირდება ტაბლეტის ყოველდღიური მიღება, რეგულარული მიღება, მუდმივად მთელი სიცოცხლის განმავლობაში. მუდმივად. ჰიპოკორტიციზმის დროს ქირურგიული მკურნალობა არ გჭირდება, ამ შემთხვევაში ჩანაცვლებითი თერაპია არის რეკომენდირებული, დიაგნოზის დადგენისთანავე ვიწყებთ ჩვენ ამ დაავადების მკურნალობას. გასაგებია. მადლობა საინტერესო პასუხებისთვის. თამარ, აი თელის ბოლოს უკვე როგორც წეგანა აღნიშნე კითხვაში, ხდება თუ არა სრულად განკურნება ამ დაავადებით და ანუ პროგნოზი რა არის ზოგადად, ესეც რომ შევაფასოთ და რჩევა და რეკომენდაციაც თუ რას მიცემთ უკვე და დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი ეთერი. სამწუხაროდ განკურნება ვერ ხერხდება, თუ არის თირკმელსა და ჯირკვლის უკმარისობა, ჰიპოკორტიციზმი პირველადი იქნება თუ მეორადი, არ არის ამ დაავადების გამოჯანმრთელობა ამ ეტაპზე შესაძლებელი, მას ჭირდება მუდმივი მკურნალობა მთელი სიცოცხლის განმავლობაში. პროგნოზი ნორმალურია, კარგია, ისეთი პაციენტები, რომლებიც რეგულარულად იღებენ პრეპარატს, ადეკვატური დოზით სვამენ პრეპარატს და არიან მუდმივად მეთვალყურეობის ქვეშ, აკონტროლებენ დოზას და არ იღებენ ან ჭარბი დოზით, ან ნაკლები დოზით, პროგნოზი კარგია. შეიძლება ითქვას, რომ არც განსხვავდება არადაავადებული პაციენტ ადამიანებისაგან ჰიპოკორტიციზმით დაავადებული პაციენტის პროგნოზი, რომელიც ადეკვატურად მკურნალობს და რეგულარულად იღებს, სწორად მკურნალობს, სწორი დანიშნულებით იღებს პრეპარატს. პროგნოზი ასეთ შემთხვევაში კარგია. მაგრამ არის შემთხვევები, როცა თვითნებურად გადაწყვეტილებებს იღებენ ხოლმე პაციენტები და ცოტა ართულებენ პროგნოზს. ისე ნორმალური არის, კი. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის და ჩვენთან გადაცემაში სტუმრობისთვის, რომ გამონახეთ, რომ მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახდათ ადისონის დაავადება, თუ რა არის ადისონის დაავადება, როგორ ხდება მისი მკურნალობა, გამომწვევი მიზეზი რა არის, დიაგნოსტიკა და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. გადაცემის სტუმარი კი გახდათ ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადნელი. კიდევ ერთხელ მადლობა თამარ, დაგემშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის.